Lanchotis municipalitatis ertherti lamazi sopelia, cealake misitemis shemat genelinazeli, cunigadam rebicupis camochenisas, soflis mcudrini ezuebidan interesit sau se toalebitit hirebodnen, tandas and snobis moareobam siliata, egrets o debul soflis pirjaza, cuentan sa sau broce igribnen. Cealelebis ertherti problema utsloba, isinituit nagatic ebit sargebloben, tumta problema, istrom sa pulșit emperatoris matebas tanertat, cebșit glizdonem tandatan sirdebadat sabolot shreba. Შემორჩენილი დაშრობას გადარჩენილი ჭით სარგებლობს. Თქვეს რომ მიმართეს ადგილობრივ გამგეობას და შესაბამისად დაპირებაც მიიღეს. Წყალი აუცილებელია ხან ეგერ ფიდან მოგვაქ, ხან ეგერ მეზობელიდან, ხან ეგერ დავლა შემსახლიდან და ვარც ამ დღეში, არ ვიცი. ზაფხული მოდის და სოფელში და მუშაობს სამი ჭა, დანარჩენი შრება. ხო, ჩვენ მიმართეთ ახლა გამგეობას, დაგვიდნენ, არა, ხან არ დაგვიდნენ, ამას ვერ ვიტყვი. Თავგვიდნენ, მაგრამ დროთა განმავლობაშიო მაგასო მოგიწესრიგებთ. Ჩიბათის სოფლის ურწმუნებულმა ჩვენთან საუბრისას ჩატარებული ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ჭალის წყლით მომარაგების საკითხს მხოლოდ სოფლის პროგრამა ვერ გასწვდება, რადგან იგი საკმაოდ დიდ თანხებს უკავშირდება. სოფლის პროგრამა არ ყოფილა ჭალის, უფრო დიდი თანხებთან იდება, თან ჭალას დებეტი არა. თვითდინები წყალი ჭალას არ მიეწოდება. ამიტომ ვაპირებთ ლესიდან გადმოვიყოთ შიბაჩ წყალი და მზადდება პროექტი და დაახლოებით 23 თვეში იქნება ჭალას წყალი აუცილებელი. სოფელში უკვე გამოჩნდა ამერიკული თეთრი პეპელა, რითაც მოსახლეობა ძალზე შეწუხებულია და მისი განადგურების ერთადერთ გზად მცენარეების საჰაერო შეწამვლას ასახელებენ. ახლა უკვე შემოსეულია მატლები. კი არის პეპელა და შეწამლით ჩამეიარენ ქუჩაში და მანქანა რო გააბოლეს, ისე გააბოლა და წევიდა მანქანა შარშან. წელს საერთოდ არაფერი არ არის. ჯერ როგორც ასეთ ისეთი ძლიერი შემოსევა არ არის, მაგრამ პატარები, აი წვრილ-წვრილები, თითქოს ჭიანჭველები არიან, მაგრამ სინამდვილეში შავი მატლები თანდათან იზრდებიან, საშინელება, აი ალერგია მისა კი ნახა მოკლა კაცი. უჭირთ სახნავს ათესი მიწების დამუშავება, რადგან დახმარება მცირია და საყანეფართობებს მხოლოდ ვაუჩერით ვერ გასწვდებიან. ყანის დათესვა გვინდა ყველაფერი, 70 ლარი აქვს ჩემ მეუღლეს პენსია, არის ავად, 120 ლარიანი წამალი უნდა. სოფლით რა ეთვიღიდოთ ეს საწვავი, ვაუჩერი მოგცენ, მაგრამ 12 ლიტრა სალი არ გავიყიდეთ, მეტი ვერაფერი. ისე იგი სოფელში ძალიან ჭირს სოფლის მეურნეობა. არ მაქვს დედა მიწა სამუშაებელი ფული, სამაქი რომ დავამუშა, ტიეფ მიწა სამის გულის და უფილობის გულისა. ხნათესვა მოსულია, სალი არ გაძვირებულია. ძალიან იმათვარ, ახლა თლად აღწეული არ ვარ, მაგრამ ართლად ფეხზე არ ვარ, ისე რომ რაღაცა ესაუბრათ. ყველაზე მწოვეთ უმუშევრობას განიცდიან. წუხილს გამო თქვამენ, რომ ახალგაზრდობა სოფელში თითქმის აღარ დარჩა და სამუშაოდ თურქეთს მიაშურეს. ახალგაზრდები ყველა წევდა სოფელში და ჯერ მე აგინდა ახლა ამ პერიოდში ცოტა ხალხი რო ვარ და ასაც გადაცილებული დააჩენს ყველა თურქეთშია სამუშაოდ დასული. ახალგაზრდობას ცოლი შერტვა არ უნდა, რით ვარჩინოთო სამუშაო არსა და რაქვენ, აგერ შეიყრიენ თავზე კარცუს თამაშობენ. სასმელი წყლის პრობლემას არ უჩივიან ჩიბათის ცენტრში მაცხოვრებლები, რადგან აქ როგორც გამრიცხველიანება და გზა, ასევე ეს საკითხით მოგვარებულია. წყალი გვაქვს? კი, ნამდვილად წყალი გამოგვიყვანეს, არ იყო ერთი რამდენი წელია კაცმა არ იცის და ახლა ნამდვილად კაი წყალი გვაქვს. სოფლის მკვიდრთა თხოვნით ჩვენი გადამღები ჯგუფი ერთ-ერთ შეჭირვებულ ოჯახს ესტუმრა, რომელსაც დანიშნული სოციალური დახმარება შეუწყვიტეს და მეზობლების მოწყალების ანაბარად დარჩნენ. მოვიდნენ შემოწმებაზე, შაგვა მოწმეს და მე აღმოჩნდა დიდი გული. მოსავალი სხვა ეზოში ისეთია. არაფერი. აი, აიდია ჩვენი თხილის ბაღი და მეტი არაფერი. და ყანა, რაც ხავს ყანას ხცავს 3000 ყანი მაგ. რომ ყანას ვთესავთ. მეტი არაფერი შემოსავალი არაფერი არ აქვს. რასაც მოსახლეობა ხელისუფლებას არ უკარგავს და მადლობელია სოფელში მოწესრიგებული გამრიცხველიანება, გარე განათება და შეღობილი სასაფლაოს ტერიტორია, გაკეთდა მისასვლელი გზაც, დაწყებულია საყანე ფართობების შეღობა. ჩიბათის ცენტრში კი მიმდინარეობს სკოლის მშენებლობა, რომელიც 4 თვის წინ დაიწყო და სექტემბერში უკვე მზად იქნება მოსწავლეთა მისაღებად. სკოლა ძალიან დიდი საქმეკეთება სოფელში, სკოლა შენდება დაახლოებით 4 თვის წინ დაიწყეს ამ სკოლის მშენებლობა. სექტემბერში სკოლის ახალი სეზონი გახსნაზე ახალ სკოლაში იქნება ჩიბათის ბავშვები. სოფელში უკვე განხორციელებული და მოწესრიგებული სამუშაოების მსგავსად იმედია ის დარჩენილი საკითხებიც იქნება მოგვარებული, რომელსაც მოსახლეობა ხელისუფლებისაგან ელოდება.